საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებს ევროპული მედიისა და კომუნიკაციის სპეციალიზებულ სწავლებას სთავაზობს. Რას მოიცავს სამაგისტრო პროგრამა, რომელიც შემუშავდა ვერსალისა და საქართველოს უნივერსიტეტებს შორის მიღწეული ხელშეკრულების თანახმად? ჩვენი სტუმრები არიან საფრანგეთის სამეცნიერო კვლევის ეროვნული ცენტრის დირექტორი დომინიკ ვოლტონი, პარიზის საკლესა და ვერსალის უნივერსიტეტის საჯარო კომუნიკაციისა და მენეჯმენტის პროგრამის ხელმძღვანელი ჟილ რუე და საქართველოს უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი სამაგისტრო პროგრამის ევროპული მედია და კომუნიკაციის სწავლებები ხელმძღვანელი დიანა ჭანკოტაძე. მოგესალმებით ჩვენ სტუმრებს. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. კაპიტან დიანა, ასევე დაგვეხმარება ფრანგულ თარგმანში სტუმრებთან. ბატონ ჟილთან საუბრით დავიწყებთ. როგორ შეირჩა საქართველოს უნივერსიტეტი, რამდენად საინტერესო იყო თქვენთვის ეს თანამშრომლობა და რა პრინციპების მიხედვით აარჩიეთ ეს უნივერსიტეტი? Bonjour. Il est très intéressant pour moi de revenir parce que j'étais là dans des programmes européens il y a assez longtemps maintenant et de travailler avec les universités qui ont beaucoup évolué depuis une bonne dizaine d'années et en Europe aussi ça a beaucoup évolué. Et c'est ces deux évolutions qui peuvent se matérialiser par des partenariats d'un type nouveau. Ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ მომეცეს საშუალება ისევ დაუბრუნებულიყავი საქართველოში. Რამდენიმე წლის წინ, 10-20 წლის წინ მე ვიყავი პირველად საქართველოში და მინდა ვთქვა, რომ საქართველოს უნივერსიტეტი ძალიან განვითარებულა ამ დროის მანძილზე. ამიტომ ის პარტნიორული ურთიერთობა, რომელსაც ჩვენ ერთად ვიწყებთ, იმიტომ რომ ჩვენც განვითარდით გარკვეულ წირად და განსაკუთრებით საერთაშორისო მიმართულებით, ძალიან ნაყოფიერი არის როგორც ჩვენთვის, ისე საქართველოს უნივერსიტეტისთვის. Et il faut partager un certain nombre de valeurs très importantes et essayer de faire la promotion d'une nouvelle façon de voir les choses. აუცილებელია რომ გავინაწილოთ და გავუზიაროთ ერთმანეთს ის ღირებულებები, განათლების და ფასეულობები, რაც გაგვაჩნია ჩვენ, გავუზიაროთ საქართველოს უნივერსიტეტებს და სწორედ ამ თავარ ფუნდამენტს ემსახურება ამ ახალი სამაგისტრო პროგრამის შექმნა. Construire des programmes et des partenariats centrés sur les étudiants, centrés sur leurs projets, sur leurs désirs d'avenir, sur leurs projets de vie. ჩვენ განსაკუთრებით მივაქცევთ ყურადღებას, რომ არ მხოლოდ ვასწავლოთ სტუდენტებს, არამედ მათი პროფესიული გეგმა დავსახოთ, მათი პროფესიული მიზანი და მომავალი გავთვალოთ და კონცენტრირება გავაკეთოთ სწორედ ამ კუთხით, რომ გამოვუშვათ სტუდენტები, რომლებიც შემდეგ დასაქმდებიან. Avec justement une tentative de contribuer à promouvoir la mobilité plus que l'émigration, à promouvoir justement un nouveau professionnalisme responsable. Და მთავარი არის ის, რომ მობილობა შევქმნათ და არა ემიგრაცია, რომ ჩვენ აქედან გამოვშვათ სტუდენტები საზღვარგარეთ და შემდეგ ისინი აღარ დაბრუნდნენ. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ჩვენ ამას გვინდა ჩავუყაროთ საფუძველი. მშვენიერი. ბატონ, დომინიკთან გავაგრძელებ საუბარს. ჟურნალი ჰერმესი, უნდა ვიცოდეთ მის შესახებ, 1988 წლიდან იწყება მისი ისტორია, რა მიზნებს ემსახურება. Hermès, il faut parler d'Hermès. Hermès, c'est une revue française, mais francophone, qui essaie de réfléchir sur la révolution de l'information et de la communication. La révolution de l'information et de la communication, c'est à la fois de la technique, la radio, la télévision, Internet, mais c'est aussi de la politique. Et donc tout l'objectif de cette revue et des recherches qu'on mène en Europe, dans le monde, c'est de favoriser la réflexion critique, politique sur la communication, et de faire une étude aussi de la possibilité des techniques. Mais il ne faut pas que la liberté politique soit mangée par la révolution technique. C'est ça la question. Journal Hermès, რომელიც შევქმნი, ემსახურება ინფორმაციის, კომუნიკაციის და პოლიტიკის ერთობლიობას და ჩვენ ამ საკითხებს ვიკლევთ და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვიცოდეთ, რომ ახალმა ტექნოლოგიებმა, რომელიც შემოიჭრა, არ გადაასანსლონ, ასე რომ ვთქვათ ქართულად, კომუნიკაცია და ინფორმაციის წარმოება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ მედიის წარმომადგენლებმა გაითვალისწინოთ ეს. Donc défendre les valeurs démocratiques de la communication et de l'information plus que défendre la technique. Ამიტომ მე ვიცავ უფრო კომუნიკაციის, ინფორმაციის ვერბალურ წარმოებას ვიდრე ტექნოლოგიურ წარმოებას. ძალიან კარგი. რაც შეეხება უშუალოდ პროგრამას, რომელი სტუდენტებისთვის თქვა ფაკულტეტს აქვს თუ არა მნიშვნელობა, ვისთვის იქნება ეს სამაგისტრო პროგრამა საქართველოს ხელში? სამაგისტრო პროგრამა, რომელიც ჩვენ შევქმნით, ეს არის, მოიცავს მრავალ კომპონენტს. ჯერ დავიწყებ ამით, ეს არის პროგრამა, სადაც ბევრი საინტერესო საგანი არის შემოტანილი, განსაკუთრებით ევროპის შესწავლის მიმართულებით, რომ მედიის წარმომადგენლებმა, ჟურნალისტებმა ძალიან კარგად იცოდნენ ამავე დროს ევროპა, მისი ფასეულობები, სამეზობლო ურთიერთობები.
მოსაზრებები, ეკონომიკა, პოლიტიკა, კულტურა და ასე შემდეგ. Შემდგომ მნიშვნელოვანია ის, რომ გარკვეული კომპონენტები იქნება გაცვლილი ასევე ვერსალის უნივერსიტეტთან, რომ მათი საკურსო ნაშრომი ასევე მათ შორის და შეფასებებში მონაწილეობას მიიღებს ვერსალის უნივერსიტეტი და განსაკუთრებით სტაჟირებები, რომლებსაც ისინი გაივლიან საფრანგეთში. Რა თქმა უნდა და განსაკუთრებით ჩვენ გვიხსურს რომ შევქმნათ ეგრეთ წოდებული სიტუაციური სწავლება, რაც ნიშნავს იმას, რომ თეორიულად ნასწავლი машинве эсиерат გადავდეს პრაქტიკაში ყავს მოწეული ასევე ბელგიელი ჟურნალისტი გიო მულარტი რომელიც შექმნის ახალ სოციალურ მედიას რომელსაც მხოლოდ ევროპული რომელიც იქნება დამუშავებული მხოლოდ ევროპული ტექნიკით და სტანდარტებით ჩვენ გსურს რომ აი თქვენს ქართულ მედიას შევმატოთ სწორედ ის ევროპული ხაზი ის ევროპული ბალანსი სტანდარტები სტაბილურობა სიმშვიდე რომელიც ცოტა ვფიქრობ რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აი, კითხოთ ბატონ დომენიკს ამის შესახებ. უბრალოდ გიპასუხებ, ჩვენ კონკრეტულად ვერ დავასახელებ და ვერ ღიავართ ყველა სტუდენტისთვის, ყველა დაინტერესებული პირისთვის. აუცილებელია ინგლისურიენის ბრწყინვალე ცოდნა თავისთავად ხადე, იმიტომ რომ ლექციები იქნება ქართულ ინგლისურ ენაზე და ასევე სასურველია სტუდენტები ფლობდნენ ფრანგულს, თუმცა ჩვენ გვაქვს ასევე ფრანგულიენის სწავლება ორი წლის მანძილზე, ვინაიდან შემდეგ როცა რაღაც კომპონენტებს საფრანგეთში გაივლიან მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ბატონ დომენიკს კითხოთ თავარი საფუძვლები, რაზედაც იქნება ეს სამაგისტრო პროგრამა აწყობილი და რამდენად საჭიროა ეს. ბატონ დომენიკი ამ პროგრამას არ ხელმძღვანელობს, ის მხოლოდ სამეცნიერო ჟურნალს, რომლის ბიუროც დავარსეთ გუშინიყო გახსნა. ეს არის სამეცნიერო ჟურნალი, რომელიც სამაგისტრო პროგრამაზეა მიმუნდა, ის მხოლოდ ამ საკითხებს კურირებს. ბიუროს ქართული წარმომადგენლობას მე წარმოვადგენ და ჩვენ გზას ვუხსნით არამხოლოდ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებს, არამედ ყველა მკვლევარს, ყველა მედია მკვლევარს, ყველა კომუნიკაციისა და ინფორმაციის სფეროში მომუშავე ადამიანებს, ასევე პოლიტიკის. იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ ეს მხოლოდ ჩვენი მონაპოვარი იყოს, არამედ საშუალება მივცეთ სხვებსაც რომ ჩაერთონ განსაკუთრებით ახალგაზრდა მკვლევარებს, მეცნიერებს და რაოდენობა თუ არის შეზღუდული? რაოდენობა დაახლოებით ცირე ჯგუფები, იმიტომ რომ შეუძლებელია მივიღოთ 150 სტუდენტი და ყველას თანაბრად გავუნაწილოთ და ყველა გამოვწურთნათ, ასე რომ თქვა, ამიტომ ჩვენ დაახლოებით 10-15 მაქსიმუმი იქნება. კი ბატონო. ქართული გეგმები, ბატონ ჟილს კითხოთ მაშინ, სხვა გეგმები რა არის საქართველოს უნივერსიტეტთან ერთად და რა სიახლეებს უნდა ველოდოთ ამ მიმართ? Qu'est-ce que sont encore les projets avec l'Université de Géorgie? Est-ce qu'il y a encore d'autres choses que vous prévoyez avec... Alors on peut, mais dans un premier temps, il faut s'intégrer les uns avec les autres. Et il faut que des étudiants géorgiens viennent donner envie aux étudiants français d'être mobiles à leur tour. Et il faut aussi que ce soit le cas pour les enseignants. Il faut aussi qu'on évolue tous ensemble dans le domaine de la recherche en communication. C'est pour ça que nous avons ce partenariat entre le CNRS et les universités, parce que la formation s'appuie sur la recherche, mais la recherche s'appuie aussi sur la formation et sur les échanges, sur cette richesse qu'on a humaine. Et c'est pas par hasard que les universités évoluent énormément en ce moment dans toute l'Europe. Et j'espère qu'on pourra travailler ensemble sur ces évolutions, hein, par rapport justement à cette articulation qui est nécessaire entre les citoyens de demain et la construction de la connaissance et de cette responsabilité dont je parlais tout à l'heure. Რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ გვაქვს შექმნა პარტნიორული ხელშეკრულება, რომლის ფარგლებშიც ბევრი რამ არის ჩადებული და ეტაპობრივად მიყვებით ამას. პირველ ჯერზე ჩვენ მხოლოდ აი სამაგისტრო პროგრამით და ჰერმესის წარმოებით ვართ შემოფარგლული. განსაკუთრებით გვინდა, რომ არამხოლოდ ქართველი სტუდენტებისთვის იყოს ეს ნაყოფიერი, რომ ფრანგებისთვისაც ასევე გახდეს ეს, რომ ისინი გახდნენ ბენეფიციარები და მე დავამატებ უბრალოდ, რომ რა თქმა უნდა იგეგმება, რომ იგივე სამაგისტრო პროგრამა შეიქმნა სწორედ ვერსალის უნივერსიტეტში და ახლა როცა ჩვენ დავბრუნდებით საფრანგეთში, დავიწყებ სწორედ აკრედიტაციისთვის მზადება, რადგანაც აი სწორედ აი ეს ერთობლივი მუშაობა ქართველ და ფრანგ სტუდენტებს მე ვთვლი და მე სწორედ გავთვალე, რომ ძალიან კარგად გამოუვათ. მინდა დავამატო მხოლოდ ერთი რამ,
ჩვენამდე ვთქვა ჩვენი სტუდენტები საყურადღებოდ განსაკუთრებით როდესაც საუბრობთ ევროპელებზე ევროპელ ახალგაზრდებზე საინტერესოა ვიცოდეთ რომ ქართველები გაცილებით ბევრად ინტეგრირდებიან და ძალიან მარტივად ინტეგრირდებიან ნებისმიერ სხვა უცხო სივრცეში ფრანგებს ეს ძალიან უჭირთ ამიტომ ვერსალის უნივერსიტეტისთვის ეს მნიშვნელოვანია რომ ჩვენ იქიდანაც გამოვუშვათ საქართველოს უნივერსიტეტში ფრანგი სტუდენტები სიაბუნდებით მივიღებთ ქართველები რა თქმა უნდა ფრანგ სტუდენტებს ძალიან დიდი მადლობა ამ სიახლესთვის სიახლეზე საუბრის შესაძლებლობა რომ გქონდა ჩვენს ეთერში მადლობა ჩვენს უცხო სტუმრობისთვის და რა თქმა უნდა გისურვებთ მადლობა დიდი მადლობა